და თუ კი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ გინდათ მხიარული ამბები. აქ ყველაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები. მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლედ მიდა გრძელი ულვაში. ჯგუფის თავი მეზობლები ცნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში. 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4. აბა ბიჭო გეყობათ აღმოთელვა. ხა გადავედით ძუნძულზე. აბა იძუნძულეთ. იძუნძულეთ ახლა. მე გულწრფელად მაინტერესებს. ძუნძული ერთად იწერება თუ ტირეთი? მე აკიზლაკი ჩემი დედას პიცა ვარ. აი. რას დარბიხავს სოსოტო? მოდი რა ჩავარტყათ რამე. მაცადე რა, მისაყოლებელზე ვჩალიჩობ. ნოდარ, განტელებს ვერ გამიცვლი? მერე ხვალ რითი ვივარჯიშო? ხვალ ციკანს დაგითრევ, ხომ უნდა გაართულო თანდათან ვარჯიში. ნუ დაბარაგავთ კაცო, იძუნძულეთ ბიჭო. იძუნძულეთ, იძუნძულეთ, მიდი. რა უბედურებაა ეს კაცო? კარგი რა კაცო, ნუ ამტორეთ აქაურობა. ვერ გავიგე ქერის უბანია თუ მტვერის უბანი. მე მგონი კარგად გამომივიდა ხო ეხლა? ქერის უბანი, მტვერის უბანი. ო, რაშიც მართალი ხარ გეთანხმები? მოსაწესრიგებელია ესო და ამას ჩვენ გავაკეთებთ. ტარე, ერთი წუთი, თქვენ რისი გამკეთებლები ხართ? მე არ ვიცი? სხვათა შორის ეს ეზო საერთოა და ორივე მივხედოთ. თქვენ იმუშავეთ და ჩვენ გავაკეთებთ. ოღონდ თქვენ რამე გააკეთეთ და ჩვენც ვიმუშავებთ კაცო. მე მინდა გითხრათ, რომ გიგი მოამზადა პროექტი, როგორი უნდა იყოს თანამედროვე ევროპული სტანდარტების ეზო. მიდი გიგი აუხსენე ახლა ამათ ეს ყველაფერი. აი ეს. რა არის კაცო ეს? უსახური სკვერი არ გვინდა ჩვენ თან არც ამ ხელა ფუფუნების საშუალება არ გვაქვს კაცო. ამ ხელა სკვერი სად გინახავთ კაცო მეორე? ბაბა ახლა მოდი ახლა ერთ წუთით. სახლში კარგად გაქვთ ფუფუნების საშუალება. და ახლა როგორც ჩანს ეზოში თქვენ არ გჭირდებათ ხო? მართალია ბატონ ბიძინა. ეკონომიურად უნდა ვაკეთოთ საქმე. ხედავთ? როგორ მყისიერად დაინახა ირაკლი ჩემი რაციონალური დამოკიდებულება. აი ესე რომ მყისიერად დაინახა პირდაპირ გამაგიჟებს ეს კაცი. დიდი მადლობა ბატონ ბიძინა, რომ მადლობა გადამიხადე. რომ მყისიერად დავინახე თქვენი რაციონალური მიდგომა. თუ მენდობით ბატონო ბიძინა მე დავაყენებ ეზოს განათებას ეკონომ ნათურებით. შენ მთელი ელექტროობა განდი კაცო და ნათურების დაგებას როგორ არ განდობ? ნუ სპორტული მოედანიც აუცილებელია. ან კალათბურთს ვითამაშებთ, ან ფეხბურთს ვითამაშებთ. ხო, ციკანზე და ოციანზე. ისე მე ვფიქრობ, რომ გონი სასრიალოდ კარგი იქნება, ხო? კაი იდეა იქნება ეს. რა შეკითხავს ხოლმე ეს კაცი? რა სასრიალა? არა ბატონო ბიძინა. არა ირაკლი, სასრიალო აუცილებელია ამ ეზოში. იმიტომ რომ აქ ბევრი ადამიანი შეიძლება მოსრიალდეს. უბრალოდ ჩასრიალდეს. აბა კარგად ავჩაუბექდი ირაკლი. რა მიოქვს გაძლევ? სასრიალო ანუ დიდი მადლობა ბატონო ბიძინა, რომ ნამიოკი მომეცი და ჩამისწორეთ. ჩიორაც მართალია. დაიწონა გავაკეთო ჩიორს. და შადრევანიც ხო. ეს მოცეკოვე აბა. ნეტა ეს შადრევანი სოვანურს თუცაკოვს ვირტუოზულად. რა მოცეკოვე შადრევანი კაცო გადაირიეთ? აი ერთი დიდი აკვარიუმი კი მართლა მოუხდება ამ ეზოს. აკვარიუმი ხო? რა აკვარიუმი თო? კუსტო ხარ ჩემი დედას პიცა ვარ? შადრევანი ჯობია ცალსახად. ლამაზიცაა და ჰაერსაც ასუფთავებს. არა, აკვარიუმი ჯობია. ჰაერსაც ასუფთავებს, ლამაზიცაა. თან აკვარიუმში თევზებია და თევზები იჭმევა. შენ რა სულ სუფთა ჰაერზე ფიქრობ? ვენ არის ეს? მე რა შუაში ვარ. მოკლედ გადაწყდა. აკვარიუმს ვაკეთებ. რისთვისაც დიდი მადლობა ბატონო ბიძინა. მოდი ვეხლა. ასე კაბათით ვერაფერს გავარკვევთ. ჯერ აზე შევთანხმდით ის გავაკეთოთ. დაიწონა სპორტული მოედანი და რიგი სხვები ხო? და სასრიალო აუცილებლად, სასრიალო არ გამომიტოვოთ კაცს მან. მოდი, თუ გინდათ ქვიშა ჩემზე იყოს. ხის მასალაზე მე წავალ. ცემენტს მე მოვიტან. ის თევზზე მე წავალ. შენ ჩემი დედას პიცა ვარ. ჭამაში რა ნიშანი გყავდა წყურად პიცა? კარგი, მე წავალ და მოვიტან. რას? არ უნდა ახლა მას ამდენი ლაპარაკი, საქმე შეუდგეთ დროზე, მიდი, აბა ჰე. ამ კანონპროექტთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტს კომენტარი არ გაუკეთებია. ნეტა ერთი თქვენც მოგცლიათ რა. მიდით ბიჭებო, არ გავჩერდეთ, რაღა დაგვრჩა, აბა თქვენ იცით. აბა ჰე. მეგობრებო, ეს არ გამოგვადგება რამეში. მოაშორე კაცო, უსახური ჯართი აქედან. აქ არ დავიდგა ხა გატანო ხა შენ მოაშორე აქედან. ამას გახედე რა მოგლიჯა, ჩემი დედას პიცა. ექს-პრეზიდენტი ხარ თუ ტერმინატორი, ხო? ო, ეგრე თამაში არ მინდა, მე სულ ქვემოთ ვარ. ეს რა იწონა და იწონა? აი ეს არის თანამედროვე დემოკრატიული აიწონა და იწონა. აბა როგორ გინდა? ხან მე ვიქნები ზემოთ, ხან შენ იქნები ქვემოთ. მერე შენ იქნები ქვემოთ, მე ზემოთ. თამაში ესეთი. უფ. მართლა კარგი გამოვიდა. მაგრამ რაც მართალია, მართალია. დავიღალე. აბა გავანათოთ ახლა ეზო, გავანათოთ. აბა ჰე, კახი, მიდი კაცო, მიდი. 1 2 3. აუ, რა გავანათა ეზო? შეიძლება ფაზანული აერია, მამეთ, მაგრამ ზატო ბოლომდეა დატენილი ჩემი დედას პიცა ვარ. არა, როგორც მენეჯერი მაგარია სააღოლ, ჩემი ძმა სააღოლ. არა, ლამაზი ეზოა. ერთადერთი აკვარიუმი აკლია და ეგაა. მოიცა ახლა რა აკვარიუმი კაცო? ტაკ შადრევანი უნდა იდგეს. შადრევანი ძალიან მარტივია, ხო? მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა გაიხსნას შადრევანი თანამედროვეობის სტილის. შადრევანი უნდა იყოს აქ. შადრევანი არის ნამდვილი ევროპის აკვანი. მოდი დავნიძლავდეთ. აგერ არის კალათბურთის მოედანი და შევეჯიბროთ. თუ თქვენ მოიგებთ, აკვარიუმი გავაკეთოთ და თუ ჩვენ მოვიგებთ, შადრევანს გავხსნით. ოკეი? კი ბატონო, შევეჯიბროთ. თქვენ რას მოგიგებთ კალათბურთს? ჩვენ კალათზე ვყავს, კალათზე. ბატონო ბიძინა, კალათზე ფეხბურთელი. რა მნიშვნელობა აქვს ირაკლი, ბურთი ბურთია. კახი ფეხი თამაშობდა ბურთს და ხელით ვერ ითამაშებს? ჰე, მომემზადოთ, ახლა დავიწყოთ. წავიდა, მიდი. როგორ ხარ, დოდო დეიდა, ჩემი დეიდას პიცა ვარ. შენ კიდე არ გათხოვი, არ? ოხ, შენ რა გითხარი რა, მოკლედ შენ არ იცვლები ესე იგი. შევიცვალო რა ხელისუფლება ვარ, ჩემი დედას პიცა. სუხო ვარ, ქერისუბნელი, ჩემი დედას პიცა ვარ რა, როიტოდე. რა გინდა ბოლოს და ბოლოს ეხლა მითხარი? არ ვიცვლები მეთქი, ხო გითხარი რა. ერთი არაყი და ორი ლუდი. რითი იხდი რო ვიცოდე, ბარათით, ნაღდი ფულით თუ სოსოთი? ბარათი და სოსო დაბლოკილი მაქვს რა და ნისია ჩაწერე რა წმურად. სულ მაინტერესებდა. ბარათით რო გადავიხადო, ხურდეს რენეირედ და მიბრუნებ. რა ვიცი ძმაო, ბაღდენი რო ვიცოდე პარლამენტში ვიჯდებოდი, ჩემი დედას პიცა. მეგობრებო, მოდი ახლა მე მინდა რომ ვთქვა, ხალხი ახლა მაგათგან ელოდება ძალიან მაგარ თამაშს. ამიტომ ჩვენ ძირითადად უნდა დაველოდოთ, ეგენი იმდენ შეცდომას დაუშვებენ, წარმოუდგენელ შეცდომებს დაუშვებენ და ისე დაიხლებიან, რომ მოგება თვალნაცვლი დაგვრჩება ჩვენ. მაგრამ ამას ახლა ჭირდება დრო და მოთმინება, ხო? აბა ჰე, ახლა დავიწავიდა. მე მაქვს ერთი კარგი სტრატეგია. პირველ რიგში ის მაღალი უნდა ჩაკეტოთ, რომ ხელი ვერ გაანჯრიოს. თორემ ეგ თუ გაგვექცა, სამქვილიანი არ გვხვდება იცოდეთ. კალათბურთი გუნდური თამაშია. ჩვენ რომ წაართვე ბურთს, ვიცებ ამას, ეს მე მომცემს, მე ჩავაგდებ. და შენ თუ წაართვე მეტოქის ბურთს, ვიცებ ას ამას, ეს მომცემს მე ჩავაგდებ. საკუთარ თავზე ფიქრი ახლა არ შეიძლება. აქ გუნდია მთავარი. ხადური. რას მიკეთებ ბიჭო, მოქოქე გულშემატკივარი. ქალბატონებო და ბატონებო, იწყება საუკუნის მატჩი. ერთმანეთს ხვდებიან ლურჯი კორპუსის ნაკრები გუნდი მომავლის მტრედები და წითელი კორპუსის ნაკრები გუნდი წარსულის მგლები. გავიყალე კაცი. ეკა. თეა? ყველა ამ თამაშს უყურებს ახალგაზრდა ხნიერი, სუსტი გუნდი დამარცხდება, გაიმარჯვებს ძლიერი. ამისანა კალათბურთი სხვაგან ვერსად ნახო, დაუსვინეთ, იხმაურეთ, არ გაჩერდეთ ხალხო! ხალხო! სად მიდიხარ? ჩვენი ბარია მაგეთ. მან არ შეიძლება ჩაგდება კაცო, სად მიდიხარ? გადამრევს ეს კაცი. ხო გეურებოდით არა? პასი მომეცი, პასი. პას, პას. რა კარგი ღობე გაუკეთებიათ. დედა, რა კარგი რაღაცა, აი მართლა რო აი ხალხისთვის გაკეთებული რა, ვაიმე ძალიან კარგი რამეა. ხოჩა, აბა რა. აღიარულებაა. ხოჩა ღამად, რა კარგად ვერთო.